ქალაქის ინფრასტრუქტურა, სკვერების კეთილმოწყობის პარალელურად მიმდინარეობს გზების რეაბილიტაციის პროცესიც, როგორ გამოიყურება გზა ზაპოროჟიეს ქუჩაზე. მართლმადიდებლური სამყარო 12-დან დიდ დღესასწაულს აღნიშნავს 4 დეკემბერი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღეა. ექიმი ფერომედიდან კლინიკის დერმატოვენეროლოგის რიტა ღიბრაძის პორტრეტის სპექტრში. ზესტაფონე ლამპუნდად ფეხბურთელთა როლი ქვეყნის დასავლეთის ნაკრები გუნდის მონაწილეობით გამართულ მატჩის სპექტრში შემოწირთა დღესადმე მიძღვნილ ასპარეზობაზე რამდენიმე წუთში. ზაპოროჟიეს ქუჩაზე საავტომობილო გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. აღნიშნული ქუჩის ცენტრალურ ნაწილში, ასევე ზაპოროჟიეს მეორე ციხეში დაგებულია ბეტონის საფარი. პროექტი რეგიონული განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. მისი ღირებულება 155.000 ლარზე მეტია. საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა დასახელებულ მისამართზე შპს საპოვნელა პლიუსმა უზრუნველყო. როგორც ადგილობრივები ყვებიან, ზაპოროჟიეს ქუჩაზე გზა 30 წელზე მეტია აღარ შეკეთებულა. წვიმის დროს აქ გაუსაძლისი მდგომარეობა იყო, ხშირი იყო ეზოებში და სახლებში წყლის შევარდნის ფაქტებიც. მათი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ გზის სავალი ნაწილი მოწესრიგდა, პრობლემები მაინც ბევრი აქვთ, რაც კონკრეტულად სანიაღვრე არხის და საკანალიზაციო სისტემის გაუმართაობაში გამოიხატება, თუმცა მუნიციპალიტეტის მერიის დაპირების შესრულების იმედი აქვთ. ხოლო კმაყოფილები ვართ, რას ამბობ აქ? აქ რა ხდებოდა? ტბები, სულ წყლები. იქ იმათთან სულ ეზოებში შეუდიოდათ წყლები. ხო და ახლა კმაყოფილები ვართ, რაც ამბობენ და არ ვიცი, გააკეთეს. ვინ თუ არა ვერ გეტყვით. ესე გასასვლელი წყალი ახლა იქ ბოლოში თუ ნახეთ არა აქვს. პირდებიან იქით განათებაც გაკეთდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო ჩვენთან, იქანა შავი ზღვა ქონდა, აი ეგეთ ბოლოში, აი მეორე ნახევარში ხო და ახლა გააკეთეს ვითომ, მაგრამ როგორ დამთავრებული არა და არ ვიცი როგორ იქნება მერე მომავალში. ამბობენ რომ გააკეთებენ იმას კიდე ტროტუარებს, მაგრამ იქნება არ იქნება მაგი არ ვიცი. ჯერჯერობით მანქანა სახლში ვერ შემოვა, ვერ შეიყვან მანქანას გარაჟში მაგალითად. დასასრულებელი თუ დაასრულებენ. იგეგმება თუ არა აღნიშნულ მონაკვეთზე სანიაღვრე სისტემის მოწყობა და აქვს თუ არა დასახელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტს გაგრძელება? ინფორმაციის დასაზუსტებლად მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურს დაუკავშირდით. მათი განმარტებით, ზაპოროჟიეს ქუჩაზე რთული რელიეფის გამო სანიაღვრე სისტემის მონტაჟი ტექნიკურად შეუძლებელია. ამდენად, ამ ეტაპზე აღნიშნულ პერიმეტრზე სანიაღვრე არხის მოწყობა ვერ განხორციელდება. მართლმადიდებელი ეკლესია 4 დეკემბერს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღეს აღნიშნავს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მშობლებს წმინდა იოაკიმესა და ანას შვილი 50 წლის განმავლობაში არ ჰყავდათ. წმინდა ანამ უფალს აღუთქვათ უწყალობას მოიღებდა, შვილს მასვე შესწირავდა. ქალს მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა და ახარა, რომ მას ასული მარიამი ეყოლებოდა, რომლისგანაც ქვეყნიერებას მაცხოვარი მოევლინებოდა. 3 წლის განმავლობაში მარიამი სახლში იზრდებოდა, შემდეგ კი მშობლებმა აღთქმა შეასრულეს და იგი აღსაზრდელად იერუსალიმში, ტაძარში მიიყვანეს. ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაული იმ 12 დიდ დღესასწაულთა რიცხვშია შესული, რომელიც ეკლესიის მიერაა დადგენილი. მართლმადიდებელმა ქრისტიანმა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღე, ისევე როგორც ყოველი 12-დანი სრულყოფილი სიხარულით, თავმდაბლობითა და ღვთისშიშით უნდა აღნიშნოს. სასურველია თუ ამ დღეს ადამიანი ისე მოემზადება, რომ ქრისტეს ზიარების წმინდა საიდუმლოს ეზიაროს. კონტაქტური დერმატიტი, აი ქიმიკატებთან კონტაქტის შემდეგ გამოდის აი ასეთი პროცესი. კონტაქტური დერმატიტი სოკო არ არის, ნუ გეშინიათ.
Рита Гибрадзе Перумечи, Кала Комскис, дерматовенерологиур, клиникаши мигебули професиули, гамоцдилебита да шесабамиси квалификациит мивида. Там сегментчи тавис гамочеле да пациентебис ндобис мопоеба малеве муахерха. Перометчи мушаоба, чимтвис залин диди беднереба, амитор арачоулебриви коллективия, залин карги да тупили халхия да, чеми мигебули цоднас, каргат виренеб. Ано армичирс пациентебис мигеба, армичирс диагностика. Амбопс, რომ დღის განმავლობაში ათამდე პაციენტის მიღება უწევს პრაქტიკაში უმეტესწილად ვიზუალური დიაგნოსტირების მეთოდს მიმართავს და საამისოდ აუცილებელი კვალიფიკაციაც გააჩნია. Თუმცა ლაბორატორიული კვლევების გამოყენებაც სჭირდება, რისთვისაც კლინიკაში ყველა პირობაა შექმნილი. Აქვს იშვიათი შემთხვევებიც. Რამოდენიმე პაციენტი რომ გავუშვით პროფესორთან, იმან იქიდან გამოუშვა, რომ ყველაფერი სწორია, დიაგნოზი სწორია, გავაგრძელოთ მკურნალობა თქვენს დერმატოლოგთან და ასეთები ბევრი არის ჩემს პრაქტიკაში. Მე ახლა ჩემთვისაც პრესტიჟია, რომ დადასტურება პროფესორთან მივიღეთ და იგივე დიაგნოსტიკა, იგივე მკურნალობა. Рита Гибрадзе თავის არჩევანში ახლა კიდევ უფრო დარწმუნებულია იმის მიუხედავად, რომ სიმპათიები სამედიცინო სფეროს სხვა სეგმენტის მიმართაც აქვს. Мне вообще-то ძალიან მომწონს ჩემი პროფესია და მართლა ძალიან კმაყოფილი ვარ. Ай, ძალიან მომწონს, ძალიან კმაყოფილი ვარ და რო თქვა, ახო, სხვაგან წავიდოდი, თქო, ერთადერთი ძალიან მომწონს კიდევ ქირურგიული პროფილი. ზოგჯერ მინანია, რომ რატომ იქ იმ პროფილში არ წავედი, თქო, მაგრამ საერთოდ ჯამში რომ გადავხედავ, მაინც არა, ვარ კმაყოფილი ამ ჩემი პროფესიით, იმიტომ რომ პაციენტები არის. Уамрави кмаყოფილია, ახლა სულ ყველა კმაყოფილია, თქო, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ყველას ხავს რაღაც პატარა მინუსი და პლუსი. Და რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ, რომ ეს პროფესია ავირჩიე. განსაკუთრებით აღსანიშნავია რიტა ღიბრაძის პროფესიული საქმიანობისადმი დამოკიდებულება და პასუხისმგებლობის მაღალი სტანდარტი. Მისი კოლეგიალურობა, პაციენტების მიმართ დამოკიდებულება, ხასიათი და უშუალობა შეუმჩნეველი არ რჩება როგორც თანამოსაქმეებში, ისე პაციენტებში. Калбатоне Рита არის ჩვენი პოლიკლინიკის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი. Არის გულისხმიერი ექიმი. Არის თავისი სპეციალობის შესანიშნავი მცოდნე. Ძალგონეს არიშურებს ავადმყოფების მკურნალობისა და მათი გამოჯანმრთელებისათვის. ყველასათვის საყვარელი პიროვნება პოლიკლინიკაში და საერთოდ სამედიცინო, ჩვენ სამედიცინო დაწესებულებაში, სარგებლობს დიდი ავტორიტეტით, არის ხალისიანი, არის ყველას ავადმყოფისა თუ კოლეგების მოსიყვარულე და მოამაგე. Ორი შვილის დედა საკუთარ სტილსა და დიზაინზე თავად ზრუნავს, ამ კუთხით რჩევებს მეგობრებსაც აძლევს. ეს მისი გატაცებაა და როცა ამ სტიქიაშია, თავს კიდევ უფრო მეტი კმაყოფილების განცდის საშუალებას აძლევს. Гинда сахлис моцоба, гинда тансацмели ხალბატონების შერჩევა, აი რა მოუხდება ასეთ ტიპაში, რა მოუხდება ისეთ ტიპაში, აი ეს ესენი მიყვარს. Და ზოგჯერ ამით ვერთობი. 48 წლის სპეციალისტი, რომლის ამოღვაწეო სფეროში ცვლილებები ინტენსიურად და ხშირად ხორციელდება, შესაბამისად დროს განათლების გაღრმავებასა და სიახლეების ათვისებასაც უთმობს. თვლის, რომ ეს აუცილებელი ფაქტორია საიმისოდ, რათა მასთან მისულმა პაციენტმა თავი საიმედო ხელში და დაცულად იგრძნოს. Ветеранთა დეპარტამენტის ორგანიზებით ამპუტანტმა ფეხბურთელებმა შეშემოპირთა დღესთან დაკავშირებით მატჩი გამართეს, რომელშიც ერთმანეთს ქვეყნის აღმოსავლეთისა და დასავლეთის გუნდები დაუპირისპირდნენ. დასავლეთის ნაკრებში 6 ზესტაფონელი ფეხბურთელი იყო, მიწვეული ნაკრების მწვრთნელის ფუნქციები კი რაინდი ბახტიძეს დააკისრეს, რომელიც გუნდის დაკომპლექტებაში, როგორც თავად ამბობს, აბსოლუტურად თავისუფალი იყო. მოგეხსენებათ, 3 დეკემბერი არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა საერთაშორისო დღე და ამასთან დაკავშირებით ветеранთა დეპარტამენტმა, საქართველოს ветеранთა დეპარტამენტმა ჩაატარა ტურნირი, სადაც გავყო საქართველოს შუაზე, ნახევარი დასავლეთი, ნახევარი აღმოსავლეთი. დასავლეთის მწვრთნელად დამნიშნეს მე, რაინდი ბახტიძე და შევადგინეთ გუნდი, აქედან 6 მოთამაშე იყო ზესტაფონიდან, დანარჩენი 2, დანარჩენი დასავლეთ საქართველოდან. ტურნირი მოვიგეთ წარმატებით 5-2 ანგარიში. გადმოგვცეს თასი ამასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი დღე, სპორტული დღე ჩაიარა ასე თბილისში გუშინდელმა დღემ.
სამი დეკემბრის დღე. ხარჩევაში თავისუფალი იყავი თქვა? დიახ, ხარჩევაში თავისუფალი ვიყავი, დიახ, მაგრამ ძირითადი შემადგენლობა საქართველოს ნაკრებშიდაც ზესტაფონიდან არის. მთლიანად საქართველოს ნაკრებში 4 მოთამაშე თამაშობს ჩვენი საქართველოს ნაკრებში. რაც შეეხება ზესტაფონელ ამპუტად ფეხბურთელთა გუნდს, ის ახლა 2018 წლის პირველობისთვის ემზადება. როგორც ცნობილია, მიმდინარე წლის სეზონი გუნდმა მეორე პოზიციაზე დაასრულა, ჩემპიონატის ლიდერსის მხოლოდ ერთი ქულით ჩამორჩა.